ზალუტ! მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ იმყოფებით მიშიკოს არხზე და დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ავხარჯავთ ემზის პრესტიჟამდე. რა თქმა უნდა, ჩემი და და თქვენთან ერთად. ამაში კი დაგვეხმარება ტროფი რაშ. ანუ რამდენ თასსაც მივიღებთ, ორ იმდენს მოგცემს და რაღაც ველოდებით, თამაში დავიწყოთ. 3 2 1, თამაში დავიწყოთ. მეგობრებო, დაიწყო პირველი მატჩი და როგორც ხედავთ, თამაში ცოტა ლაგავს, ბაგავს. მეგობრებო, სანამ ჩვენ ვთამაშობთ, ამაშობაში თქვენ რა უნდა ქნათ, ვიდეო უნდა დაალაიქოთ, დაასუბსქრაიბოთ და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ბოდიში გიხდით მეგობრებო, როგორც წინა ვიდეოზე ვთქვი, თამაშის დროს ბევრი საუბარი არ მიყვარს, ამიტომაც თუ მოიწყენთ ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით. უცებ ორმა თიმმა ერთმანეთი გაანადგურა, რაც შოუდაუნის საერთოდ აღარ მოგვიწია. პირველ ადგილზე გავედით. ეხლა კი გავხსნათ ნანო დროპი და ვნახოთ რას დავაგდებთ. Yes. ექსტრა ლარჯი, რაც ეს ძალიან კარგია. ნანო ფაუერი გავაგდეთ ნანიზე. ხოლო ეხლა კი დავიწყოთ შემდეგი მატჩი. ვაგრძელებთ თამაშს და ვნახოთ. იმედია პირველ ადგილზე გავალთ. პირველი თუ არა მეგობრებო, მეორე ადგილიც გვაწყობს, რადგან 2x თასები მაქვს ჩართული. მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, წინა ვიდეოს დიდი გამოხმაურება არ მოყოლია, ამიტომაც გემუდარებით, იაქტიურეთ და რაც გთხოვეთ ის გააკეთოთ. დამიწერეთ კომენტარში თქვენი საყვარელი ბრაულერი, რომელი ბრაულერით გიყვართ ყველაზე მეტად თამაში და ასე შემდეგ. სამწუხაროდ მომკლეს, იმიტომ რომ ერთი თიმეითის ორივე ადამიანმა მომიტია. ერთი უკნიდან და ერთი წინიდან და ძალიან ადვილად გამანადგურეს. აქ კი ჩემმა ბიძაშვილმა ოლი ისე გაანადგურა, ვითომც არაფერი. ხოლო თქვენ ამასობაში რა უნდა ქნათ? უნდა დაასაბსქრაიბოთ, უცებ ვიდეო გაითიშა. წინა მატჩში დიდი არაფერი არ მომხდარა, მესამე ადგილზე გავედით, ამიტომაც გავაგრძელოთ თამაში. ბოდიშ გიხდით პატარა ხარვეზისთვის. დაიწყო შემდეგი, მგონი მესამე მატჩი არის, თუ არ ვცდები. და ამ მატჩში აუცილებლად გვინდა მეორე ადგილი, რადგან ემზი ავიყვანოთ პრესტიჟზე. აქ ვიღაც ქართველი შეგვხვდა. მათმა კინაღა მომკლეს, მაგრამ ისინი ძალიან ადვილად გამანადგურებენ. ასე რომ ვთქვათ. ამასობაში კი ჩემი ბიძაშვილიც გაჩნდა. ნუ, ასე დიდ რისკზე რატომ მივდივართ, არ ვიცით, მაგრამ თუ არ გარისკავ, არაფერი არ გამოგივა. სამწუხაროდ მეორე ადგილზე გავედით და მეგობრებო, ესეც ჩვენი ემზი პრესტიჟზე. რაც ეს ძალიან კარგია. ახლა კი სულ რაღაც 17 პრესტიჟი მყავს. შემდეგ კი ვაპირებ, რომ უფრო ბევრი ბრავლერი ავიყვანო პრესტიჟზე.. აი, ესეც მეგობრებო, კიდევ ერთხელ ბოდიში რაღაც ხარვეზი მოხდა კიდევ ერთხელ, ამიტომაც დიდი არაფერი არ მომხდარა და ამით ჩვენი ვიდეო დამთავრდა, ამიტომაც თქვენ რა უნდა ქნათ, უნდა დალაიქოთ, დაასუბსკრაიბოთ და გააქტიუროთ ზარის ღილაკი..